ჩვენთან ასევე. ქრისტეს მიერ საყვარელო მამანო ძმანო და დანო ყველას გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს წმინდა დიდი მართვის მეორე კვირას აღესრულება ხსენება წმინდა დელთავად გრიგოლ პალამასი თესალონიკის მთავარი ეპისკოპოსისა. ეს დღესასწაული და ამ წმინდანის ხსენება ჩვენ უნდა განვიხილოთ პირველი კვირის მართლმადიდებლობის დღესასწაულთან ერთობაში. რამე თუ პირველ კვირას ჩვენ ვიზეიმეთ დოგმატურ ჭეშმარიტებების დამტკიცება წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ უარყოფა სრულ საღვთისმეტყველო დოგმატური სწავლებისა, რომელიც იყო გავრცელებული პირველი საუკუნეების მანძილზე განსაკუთრებულად ქრისტიანთა შორის გრიგოლ პალამას მოღვაწეების ჟამს სამწუხაროდ გავრცელდა არასწორი სულიერი სწავლება და ეს არასწორი სულიერი სწავლება ეხებოდა ისეთ მნიშვნელოვან საკითხს და სფეროს სულიერი ცხოვრებისა, როგორიც არის მორწმუნე ადამიანის ლოცვა. ლოცვა აუცილებელი პირობა არის ქრისტიანი ადამიანის სულიერი ცხოვრებისთვის. ლოცვით ჩვენ არა მხოლოდ ღმერთს ჩვენს სათხოვარს ვაუწყებთ, არა მხოლოდ ჩვენ დიდებას თუ მადლობას წირავთ უფალს, არამედ ლოცვით ჩვენ ღმერთთან ურთიერთობთ. ეს არის კავშირი ადამიანსა და ღმერთს შორის. ლოცვით ხდება წმინდა ლიტურგიის აღდგენა. ლოცვით ხდება ორისა და ღვინის გარდაქმნა ქრისტეს წმინდა სისხლად და ხორცად. ლოცვით ხდება სული წმინდის გარდამოსვლა ეკლესიის საიდუმლოების აღსრულების ჟამს, ნათლისღებისას, ხორცინებისას, ზეთის კურთხევისას, სინანულის აღსარებისას. და აი ლოცვას როგორც კავშირს ღმერთთან და არა მხოლოდ კავშირს ღმერთთან, არამედ თუ ადამიანი ლოცვაში ღრმავდება და სწორად წარემართება, მაშინ ადამიანი ხდება თანაზიარი ღვთაებრივი საიდუმლოებისა და რაც თავარია ადამიანი გონებით და გულით იწყებს ღვთაებრივი მიუაჩრდილებელი დიდების ხილვას. ესეთი საოცარი სიტყვა არის ქართულ ენაში, რომელიც აღნიშნავს, რომ ადამიანს ებოდა ღვთისაგან
ბადრის სულისაწმინდისა. ამის გამომხატველია და ეს სიტყვა შემდეგია სულ მობერილი და აი სულ მობერილი ასე იყოდნენ როგორც უკვე თქვი ადამიანზე რომელსაც მიენიჭა ღვთისაგან ბადრის სულისაწმინდისა. ანუ ეს სული ღვთისაგან მობერილ იქნა მასზე ადამიანზე და მას მიეცა ნიჭი სასწაულების ქმნის არა მხოლოდ სასწაულების არამედ სასწაულები ეს კიდე არ არის მინდა გითხრათ პირველხანისხოვანი მოციქული ამბობს რომ სასწაულებსაც რომ აკეთებდეთო მიცვალებულებსაც რომ აცოცხლებდეთო ეშპაკეთს რომ დევნიდეთო თუ სიყვარული არა გაქვთ მაშინ თქვენო ხართო როგორც სპილენძიო აი როგორც სპილენძი გამოსცემს ხმას ცივს მყიფეს აი ისეთები ხართ თქვენ დაცთავარია აი ამ სულის მობერვის ჟამს ადამიანში იმკვიდრებს თაებრივი სიყვარული ღვთისა და სიყვარული მოყვასისა და ამიტომაც აი გრიგოლ პალამა ეს ასკეტი მამა რომელიც განმარტოებაში ცხოვრობდა წლების მანძილზე ესეთი ასკეტური ძიმე ცხოვრებით ის 5 დღის განმავლობაში იყო განმარტოებაში რა თავისი ცხოვრების რაღაც პერიოდი და მხოლოდ 2 დღის განმავლობაში ჩამოდიოდა მონასტერში და შაბათ-კვირას მსახურობდა საძმოსთან ერთად წმინდა ზიარებას ხებულობდა და თითქოს აი ეს ადამიანი განმარტოებაში ყოფილი არა მხოლოდ გრიგოლ პალამა არამედ მრავალი მონაზონი და ასკეტი აი განმარტოებაში ყოფილი შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს რომ თავისი რაღაც სისუსტის სულიერი თუ ეგოიზმის გამო თუ განაცხადების გამო ამ ღვთისმოწყალე განმარტოვდა და წავიდა სადღაც უდაბნოში და ადამიანებს განეშორა მაგრამ აი ამ უდაბნოში ამ მარტო ყოფობაში როდესაც ადამიანი უღრმავდება საკუთარ თავს და იწყებს ლოცვას და სწორად წარემართება ღვთისაკენ ანუ ხიბლის მიერ მდგომარეობებს დააღწევს თავს და უპირველესად ხიბლის მიერ მდგომარეობა ადამიანში ბრუნდება მაშინ როდესაც ის რაღაცა მინდა გითხრათ აი საკუთარ თავს აი საკუთარი თავით მაყოფილი არის ადამიანი და ესე ვთქვათ თავმოწონებას იწყებს ღვთის წინაშე სათნოებების გამო ან მიიჩნევს რომ მან ის ღირსია ღვთისაგან რაღაც სიკეთეებისა აქედან იწყება ყველა ხიბლისეული მდგომარეობა როცა ადამიანი მიიჩნევს რომ მას ეძლევა გარკვეული უფლება რომ იყოს დროულად თუ უდროულად უადგილოდ მithumetes და მაშინ როდესაც არც არავის დაუვალებია მის არა აქვს მას ეს ფუნქცია იწყებს ხილებას და ყვედრებას სხვა ადამიანებისა და ამას ყველაფერს აკეთებს სიმართლის დაცვის
და ჭეშმარიტების ძიების სახელით ამის საფუძვლად უმეტესად უდევს საკუთარი პიროვნებით ტკბობა და თითქოს ასეთ ადამიანს ბევრი უხარების დათმენა სულს ღვთისათვის და საკუთარ თავს სულ ამით ყვებავს, რომ მე ჭეშმარიტებისათვის ვიდევნები ზედ მაღალ ფარდობამ სიტყვებს ძალიან ხშირად ხვდები მის ლექსიკაში და იქვე ისიც თანაზდებს, რომ ასეთი ადამიანი თავის თავს მიიჩნევს, რომ ის არის უსამართლოდ რაღაცის გამო დევნილი და ეს მოსჭავს მის დასაუბრებში, იმიტომ რომ ვერ გაუგლის საკუთარი თავის შეწოდებას და უკმაყოფილების გამოხატვას, თავის ბედის, ესე ვთქვათ, უსამართლოებისა მის მიმართ და აი თუ ადამიანი ამას ყოველდღიურ თავს დააღწევს და ეს ხდება მინდა გითხრათ მხოლოდ სიმდაბლის ხარჯზე ხდება ეს, იმიტომ რომ სხვაგვარად ადამიანი ამას თავს ვერ დააღწევს, სიმდაბლის უბრალოების ხარჯზე ხდება. თუ ადამიანი ამას დააღწევს ყოველივეს, მაშინ უკვე ის ეხება იმ სფეროს, უხილავ მისტიურ სფეროს, სადაც არიან ანგელოზები, სადაც ღვთაებრივი კანონები ადამიანისათვის ხდება გასაგები. ღვთაებრივი საიდუმლოებანი ხდება გასაგები. რა თქმა უნდა, არა ყოველივე, არა ბოლომდეც კი, არამედ იმდენად, რამდენადაც ღმერთი გაუხსნის მას. და აი ამსეთ კავშირს ღმერთთან ადამიანი ამყარებს ლოცვით ქრისტეს მიერ საყვარელად. და აი ამ მარტოობაში, ამ წუთისოფლიდან განდეგილობაში ადამიანი კიდევ უფრო მეტად იყვარებს მეორე ადამიანს, კიდევ უფრო მეტად იყვარებს მთელს კაცობრიობას, იმიტომ რომ ხედავს თუ ღმერთი რამდენად სახიერი, რამდენად ახსავს ეს სიკეთით და რაოდენ დიდი არის სიმდიდრე, რომელსაც ღმერთი ადამიანს მისცემს და ამასთან ერთად ხედავს, რომ კაცობრიობა ამ ყველაფრისაგან არის ძალიან შორს. კაცობრიობა ამ ღვთაებრივ საუნჯეებზე უარს ამბობს. კაცობრიობა თავის ბედნიერ ყოფნაზე უარს ამბობს და ადამიანს ამ დროს ის კი არ იძულებს კაცობრიობას, ადამიანებს კი არ იძულებს, არამედ ღმერთს თხოვს, რომ მოწყალე იყოს კაცობრიობის მიმართ. და გზად არის ამ სიყვარულის და გამო საკუთარი თავით გავწიროს, ისე როგორც ამას მოსე, პავლე მოციქული აკეთებდნენ, რომლებიც ეუბნებოდნენ ღმერთს, რომ უფალო თუ შენო ჩემი ერისთვისო, ანუ ებრაელთა ერისთვის სიკეთე არ გსურს, არ მისცემ მათ სიკეთეს, მაშინ მეც ნუ მომცემ ამ სიკეთეს. იმიტომ რომ ისინი
თავს გრძნობდნენ საკუთარი ერის შვილებად და ტკიოდათ საკუთარი ერის უმსგავსოება, საკუთარი ერის უსჯულოება, ღვთისაგან დაშორებულობა. ეს ტკიოდათ მან და ამას ეუბნებოდნენ ღმერთს. და თუ ერს მოუწოდებდნენ და რაღაცაში ამხელდნენ, ეს ღილება იყო სიტყვა გონიერი, სიტყვა ბრძნული. ისე როგორც მეფე სოლომონი ამბობს, ნუ ამხილებ ღვთის მგმობელსო, რამე თუ შეგიძულებს იგიო, ამხილებ ბრძენი და შეგიყვარებ შენო. და კიდევ გონიერი სიტყვა როგორც მალამო ჭრილობაზეო, ხოლო უგუნურისო ვითაცა ორბესული მახვილი კვეთსო. აი ამგვარი სიბრძნეები იყო იმ ადამიანებში, რომელთაც მიენიჭათ მადლი სულისა წმინდისა. და ამგვარად მიხავდათ მათ თავიანთიერი ცხოვრებისაკენ. ხოლო სამწუხაროდ იყვნენ მრავალი, რომელთაც დაირქვეს, რომ იყვნენ გამოსადეგი ადამიანთა ცხოვრების საქმეში და არა შიში ღვთისა და სიყვარული ამოძრავებდათ მათ, არამედ სამწუხაროდ მათი სულიერი უკეთურება, მათი ამპარტავანება, ქედმაღლობა და საკუთარ თავში დაჯერებულობა, საკუთარი სიმართლისა და სიკეთის. აი ამგვარად ქრისტეს მიერ საყვარელო, აი ლოცვა, რომელიც აღესრულება დაბალი გულით და თვისთა ცოდვათა განცდით, ადამიანს აჩვენებს პირველ რიგში საკუთარ უკეთურებას, აჩვენებს ღვთის სიდიადეს და თავის სიმცირეს ღვთის წინაშე და ადამიანი ხდება, რომ ღმერთი მას ის კი არ იმსახურებს, არამედ ღმერთი მას ყოველივეს ჩუქნის და რაც თავარია ღმერთი ჩუქნის მარადისობას, ჩუქნის სათასასუფეველში კვიდრობის შესაძლებლობას, მარადიულ ცხოვრებას, ამას ჩუქნის ღმერთი, ყველას ჩუქნის ამას. და არა იმიტომ, რომ ჩვენ ამას ვიმსახურებთ, არამედ იმიტომ, რომ ღმერთს უყვარს ადამიანი და ეს სურს ადამიანისათვის. და ამაზე არ უნდა გვაჩვენო. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს არის ყველაზე ძვირფასი. და ამისთვისაც უჭირდება ჩვენ ლოცვა ქრისტეს მიერ საყვარელი, რომელიც ჩვენ ხშირად გვეზადება, რომელიც ჩვენ ხშირად უყურადღებოდ და უგულოდ ვასრულებთ, გინდა სახლში, გინდა ტაძარში. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ლოცვა ჩვენი სულის გამწმენდელია, ჩვენი სულის
შემამსუბუქებელია. ლოცვა მიწიერისაგან წვეთს ჩვენ. ზეცისგან მისწრაფებას აძლიერებს ჩვენში. ლოცვა ღმერთს გვაჩვენებს, გულით გვაგრძნობინებს. ამიტომაც დავიზარდეთ ჩვენ ლოცვას. ეს არ არის თქმა იმისა, რომ ლოცვა ჩვენ მთელი დღე ლოცვით უნდა ვიყოთ დაკავებულები, ამაზე არ არის საუბარი. მაგრამ როდესაც მოვა ჟამი ლოცვისა, ყველაზე მარტივი, ყველაზე ელემენტარული რასაც ჩვენ დილისა და საღამოს ლოცვა. შევეცადოთ რომ ეს 20 წუთი დილა საღამოს თლიანად დაუთხოთ ღმერთს და მასთან ურთიერთობას. ჩვენი გონებით, ჩვენი ყურადღებით არ ახლა წავიკითხავ და მე გავიცემი რაღაც ტელევიზორში საინტერესო რამეს უყურე. არამედ დავუწყო და ეს დრო უფალს მასთან ურთიერთობას. ეს იყოს ჩვენი დრო იყოს ღვთის წინაშე დგომისა. ნუ რავის ნუ ჩავრებთ ამ დროში, ნუ ჩვენ ოჯახის წევრს. თუ უნდა მას, მაშინ ჩვენთან ერთად იყოს და ილოცოს მამაც. მაგრამ ნუ ვორწმუნდეთ, რომ შევიშვით ხელს ამ მცირე დროს ერთად ურთიერთობას. და ამ მცირე დროიდანაც ჩვენ მივიღებთ დიდ სიკეთეს. ღმერთი ამ მცირედისათვისაც მოგცემ ჩვენ სულიერ სიკეთესა და ხნეობას და სიხარულს. ლოცვის გაცემს. ერთმა დაგლოცოს ეს საყვარელი და ვახსოვდეს, რომ ბოლო ეკლესიის წიაღში არის შესაძლებელი სწორი სულიერი განვითარება. ეს არის მარგალიტები სულიერი ცხოვრებისა, წმინდა მამების, ეკლესიის შვილების, მოღვაწეების და ყველაფერია გათვალისწინებული ამ გამოცდილებაში. წმინდანებისა დიდი ღვაწლიც და მცირე ძალების ადამიანისა. ამასაც უნდა ჩვენ ვცდილობდეთ, რომ მოვიძიოთ, შევიმეცნოთ და გავუქმებთ. იმიტომ რომ ეს არის გზა, ნავალი, გზა გამოცდილი და ჩვენთვისაც გამზადებული. მერთმა დაუცველი და გახარებული ამ კვირაში, უბრალოდ შემდეგ კვირაში არის გასწავლა იმისი კითხავდი, კვირაში ხარების დასასწავლი ახლა. ჩვენთან ასწავლეთ.